მისმენთ. კითხეთ რა გაინტერესებს და მოგიყვებით. ბატონ ხალ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან ბოლო დროს ძალიან ბევრი აგრესიული ხასიათის განცხადებები კეთდება რუსეთის ხელისუფლების მხრიდან. საქართველო უკვე მეორედ დაადანაშაულეს, რომ თითქოს საქართველოს ტერიტორიაზე ტერორისტები მზადდება. ასევე როგორიმე გააკეთა განცხადება, რომ ქართული მხარე ემზადება ომისთვის საქართველოსთან, მაშინ როცა ჩვენთან მიტინგებია. აი რაღაცა ისეთი მამუკარეში ზეს რო დავესეს ხო, რაღაცა ისეთი დენთისუნი დგას ჰაერში, ესე რომ ვთქვა. აი რას უკავშირდება მთელი ეს რიტორიკა რუსეთის მხრიდან? Ну, მე მირჩევნია პრინციპში როგორც კოალიცია ევროპული საქართველოს წევრი დამიძახოთ, იმიტომ რომ ექსპერტი გაუგებარია, რას ნიშნავს, ანუ შეიძლება არ ვიცი, მაგიდების გაკეთების ექსპერტიც იყოს, ხო? ჩემი აზრით რუსეთის მხრიდან ომის დაწყების ალბათობა დაახლოებით ნულის ტოლია დღეს. იმიტომ რომ თუ დააკვირდებით 2008 წლამდე, ანუ მოდით იქიდან დავიწყოთ, რომ რუსული არმია არ არის ამერიკული არმია და შესაბამისად აი ესე ვთქვათ, ძალიან მოკლე ვადაში მისი მობილიზაცია შეუძლებელია. შესაბამისად ვთქვათ 2008 წლის ომამდე მისი მობილიზაცია ხდებოდა 3 წლის მანძილზე, ანუ 2006-ში, 7-ში და 8-ში. რუსეთის გენშტაბმა ჩაატარა სწავლებები კავკაზზე, რკვა ეგეთი, და იქ მთელი 58 არმია, არმიის კომპლექტაცია მოახდინეს, შეიარაღება ბოლომდე, პირადი შემადგენლობის შევსება და ასე შემდეგ, და თან ანუ რაღაც სხვადასხვა ნაწილებს შორის კოორდინაციის დალაგება, ხო? ესეთი რაღაცა დღეს არ ხდება. შესაბამისად, მე არ მგონია, რომ საერთოდ რუსეთის მხრიდან დღეს არის მოსალოდნელი ეგეთი აგრესია. გარდა ამისა, საერთაშორისო სიტუაცია არის აბსოლუტურად სხვანაირი, ვიდრე ის იყო 2008 წელს. ანუ თუ ღმერთმა არ ქნას და რაღაცა ეგეთი მოხდა, მე იმას ვარაუდობ, რომ საქართველოს შეიძლება პირდაპირ სამხედრო დახმარება მიიღოს დასავლეთისგან, იქნება ეს ამერიკა თუ შეიძლება ნატოს სხვა ქვეყნები, ხო? ხო. მე არ ვეთანხმები მამუკა რეშიძეს, დენთის უნი ნამდვილად არ დგას. ანუ რიტორიკა არის, მაგრამ ნუ ამ რიტორიკის უკან უფროში და პოლიტიკური რაღაც მოტივები დგას, ვიდრე რაღაც რეალური სხვა რამე. ეს ჩვენ დიდი ხანია გვესმის, რომ საქართველოში ვითომ ტერორისტებს ამზადებენ, ნუ ეს სრული სისულელეა. ანუ ეგეთი რაღაც არ ხდება პირიქით. რუსეთი არის საქართველოში ბოლო წლებში მომხდარი ტერორისტული აქტების ინიციატორი და სპონსორი. თუმცა თუ კი მედვედევის განცხადებას გავიხსენებთ, რომელმაც თქვა, რომ 2008 წელი მათ მოახდინეს იმის გამო, რომ საქართველო არ გაწევრიანებულიყო ნატოში, ეხა ჩიკაგოს სამიტის წინა პერიოდში, როდესაც ისევ დაიწყო ეს აგრესიული განცხადებების კეთება, რამდენად ეს არის მაინც კავშირში, რამდენად მაინც შესაძლებელია, რომ გარკვეული პროვოკაცია მოხდეს? თუნდაც ჩემი აზრით ეს მედვედევის და პუტინის ეს განცხადებები ჩვენი ნატოში შესვლის შანსებს წევს ზევით, ეგრევე, იმიტომ რომ ნუ იქ ხა კონფიგურაცია როგორი იქნება, ამაზე ამ წუთში ლაპარაკს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ წმინდა წყლის სპეკულაცია იქნება, ანუ შეიძლება რაღაც ბევრნაირი საშუალება არსებობს ამ პრობლემის რაღაცნაირად მენეჯმენტის, ხო? ანუ ან იმ ტერიტორიაზე არ გავრცელდება, ვთქვათ, ნატოს ეს მეხუთე პუნქტი, ანუ მოკლედ ეგ აბსოლუტურად აზრი არ აქვს დღეს ამაზე ლაპარაკს, ხო? დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც ვარიანტები, ვთქვათ, მოთამაშეებს აი ამ პროცესში თავში აქვთ, მაგრამ ნუ მე ჩემთვის ისინი ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ეხა მე რო ვთქვი, რომ სიტუაცია შეიცვალა, ნუ ვთქვათ, დასავლეთისთვის გასაგები გახდა, რომ რუსეთი პარტნიორი არ არის.
გასაგები გახდა რომ ობამას გადატვირთვის თუ რაც არის რისეთ პოლიტიკა არ იმუშავა აბსოლუტურად, ანუ არც რიტორიკის დონეზე არ დაეტყო რუსულ ამერიკულ ურთიერთობებს არაფერი პოზიტიური, უფრო ამერიკის მხრიდან კი, მაგრამ თქვათ მოსკოვის მხრიდან მე მგონი გამკაცრდა კიდევაც უფრო, ხო? და არც რეალურად არაფერი არ მოხდა რა, ანუ მთავარი ესეთი საკვანძო საკითხი, რომელიც დღეს არსებობს დასავლეთსა, ამერიკას, ევროპასა და რუსეთს შორის, არის რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა, რომლის დაყენებას ამერიკელები აპირებენ ევროპაში. ამ საკითხზე პროგრესი არის მრგვალი ნული და არაფერი არ შეიძლება. ანუ მე ვიცი, თქვათ, ოფიციალური მოლაპარაკებების გარდა ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა ესეთი დობის შექმნის და განმტკიცების მოტივით რაღაც ექსპერტებს შორის მოლაპარაკებები, სადაც რაღაც ვარიანტები თითქოს და უნდა მოესინჯათ, რათა მერე ის გამხდარიყო უფრო ოფიციალური მოლაპარაკებების საგანი, მაგრამ იქაც არის პროგრესი ნული აბსოლუტური. მე უბრალოდ რამოდენიმე ამ მოლაპარაკების მონაწილეს ვიცნობ და ნუ ვიცი მათი ასე ვთქვათ ძალიან პესიმისტურად იყვნენ განწყობილები თუნდაც ამ ზაფხულს, ხო, და მას მერე არაფერი არ შეცვლილა ჩემი აზრით. და ამიტომ ნუ დასავლეთი მიხვდა ეხლა, რა ვიცი, ჩემი აზრით, რომ რუსეთთან არ აქვს აზრი თლად ბოლომდე თამაშს მათი წესებით. მიხვდა რომ რუსეთი ნორმალური ცივილიზებული წესებით თამაშისთვის მზად არ არის. ყოველ შემთხვევაში ვლადიმერ პუტინს რატომღაც გონია რომ მას შეუძლია საბჭოთა კავშირივით მუსკულებით ითამაშოს და ვიღაცა შეაშინოს, თუმცა დასავლეთისთვისაც და პრინციპში რუსული ჯარის ხელმძღვანელობისთვისაც გასაგებია, რომ ის სამხედრო პოტენციალი, რომელსაც სიტყვებზე, ანუ ზეპირად ამბობენ, ის აღარ გააჩნია რუსეთს. ანუ კერძოდ, მაგალითად, რაც გითხარით თავიდან, რომ მოკლე ვადაში რაიმე სერიოზული სამხედრო დაჯგუფების მობილიზება პრინციპში შეუძლებელია და რომც ეს მოხდეს, თქვათ, ორი ომის წარმოება რუსეთს ნამდვილად არ შეუძლია, ხო? ანუ თუ ერთს დაიწყებს, მეორე უკვე გამორიცხულია, თქვათ, იგი საქართველოს რუსეთ საქართველოს ომის მაგალითზეც გამოჩნდა, თქვათ, ჩვენთან ომისთვის მათ მოახდინეს მთელი რუსული ავიაციის მობილიზაცია საერთოდ ყველა ადგილიდან, რომელიც კი რუსეთში არსებობს, პენსიონერებიც კი გამოიწვიეს პენსიიდან, რათა მათ ეფრინათ ამ თვითმფრინავებს. ხო, და თან, ну, ამ დასავლეთის რაღაც პოზიციის შეცვლის ნიშანი არის თუნდაც იგივე ბრიუსელის რეზოლუცია, სადაც ჩემი აზრით ფენომენალური რაღაცა წერია, რომ ანუ ორი რაღაცა არის მნიშვნელოვანი. პირველი, რომ პირდაპირ არის ნათქვამი, რომ საქართველო აღარ არის უბრალოდ რაღაც დაპირებული ქვეყანა, რომელიც ალბათ ნატოში შედის მშევა. პირდაპირ წერია, რომ ეს არის ქვეყანა კანდიდატი, ესპაირინგ ამას ნიშნავს. და მეორე, ჩვენ მოგვაცილეს ამ პოსტსაბჭოთა რაღაცა ჯგუფს და გაგოერთიანეს ბალკანეთის ქვეყნებთან, რომლებზეც ისედაც ადრე ცნობილი იყო ესენი, ხო, ну, აი ეს დღეს თუ არა ხვალ გახდებიან ნატოს წევრები. მე ერთ-ორ ნატოს დიპლომატს ველაპარაკე და ну, ისინიც ამაზე არიან, რომ ეს არის სიგნალი რა, ანუ მაპი აღარ გვინდა, ხო, აღარ რა დროს მაპია, ანუ ჩათვალეთ რომ გავიარეთ. აბა რა, ანუ თვითონ ნატოს დიპლომატებიც აღიარებენ, რომ ეს ჩვენი ნატოში წევრობის საკითხი არის პრინციპში პოლიტიკური საკითხი დღეს უკვე. საქართველო, თურქეთი, არა, მაპი საერთოდ არ არსებობდა მანამდე, ანუ სხვა წევრებს ეგ, ну, ანუ როგორ გითხრათ, რაღაც ეტაპებს იგონებდნენ, რათა ეს პროცესი კიდე უფრო გაეწელათ. Ну, გასაგებია, საქართველო რაღაც პერიოდის განმავლობაში მზად არ იყო და ну, ეს მაპი, მერე რაღაცა, მაგრამ ეხლა რეალურად ნატოში არავითარი ესეთი ხისტი პროცედურა არ არსებობს ქვეყნის მიღების. ეხლა თურქეთი ნატოში რომ მიიღეს, ბოდიში და სამხედრო დიქტატურა იყო მან. ეს რამოდენიმე წელია, რაც, ვთქვათ, სამხედროების ხელისუფლებას იქ
სერიოზული პრობლემები შეექმნა და შეუმცირდათ, მაგრამ რეალურად სამხედროები მართავდნენ თურქეთს 10 თურქის შემდეგ, მაგრამ ნატოს წევრი გახდა, ხო, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის გვერდზე იყო და ნუ გასაგებია. ახლა ჩვენ ვთქვათ, ну ძალიან ოპტიმიストური იქნება, რომ ვთქვათ, რომ არა. ეგრე ვთქვათ, კარგადაც არ არის საქმე. ამას ვამბობდი, რომ ძალიან ოპტიმიストური იქნება, რომ ვთქვათ, რომ ჩვენ უკვე დღეს ვართ მზად ნატოსთვის. რა, ну, იმიტომ რომ რაღაცები მაინც გასაკეთებელი გვაქვს, თუნდაც იგივე command and control, ანუ არმიის მართვის სფეროში და ასე შემდეგ, მაგრამ რაც ეს არ არის ნებისმიერ შემთხვევაში, ან ჩვენი მზადყოფნა ნატოსთვის არის რამოდენიმე წლის საქმე და არა რამოდენიმე 10 წლეულის. და შემდეგ უბრალოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ნატოს წევრმა ქვეყნებმა. Ну, გასაგებია იმის გათვალისწინებით, რაც გითხეთ, აი თქვა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აი სეტაპი როგორი იქნება და რა პირობებით და ასე შემდეგ. მაგრამ სხვა არ ყო და ეს, ну, ფაქტიურად ამ ბრიუსელის რეზოლუცია ამას აღიარებს, ხო? ჩიკაგო სამიტზე რა მოხდება, ვერ გეტყვით. იმიტომ რომ რეალურად ბოდიში, ანუ რეალურად ამ ბრიუსელის მინისტერიალი იყო, თუ არ ხდები, მანდატს არის პრინციპში საქართველოს საკითხი იქ საერთოდ არ იხილებოდა. ანუ არ იყო ამაზე ლაპარაკი, არც გაფართოებაზე, არც რომელ ქვეყანას მიიღებენ, არ მიიღებენ. ანუ საბოლოო ჯამში ეს პუნქტი აღმოჩნდა რეზოლუციაში, ახლა ჩვენთან ვთქვათ ევროატლანტიკური ინტეგრაციის ვიცე-პრემიერის აპარატში ნატოს მიმართულებას კურირებს ელენე ხოშტარია და როველაპარაკე პრინციპშიო ჩვენ ცოტა არ იყოს და ჩვენ თორას გაგვიკვირდაო ეგეთი რაღაცა რო იქ ჩაწერეს. ანუ ნუ მე კარგად აღნიშნეს ეგ ამბავი, იმიტომ რომ მართლა ფენომენალური რაღაცაა. და მეორე, აი ეს ცოტა ხნის წინ სამხედრო ბიუჯეტში ჩანაწერი საქართველოზე, ესეც ჩემი აზრით ძალიან მოულოდნელი რამე იყო. ანუ ეს რა არის? ეს არის დოკუმენტი, რომელსაც კონგრესი და სენატი ამტკიცებს ყოველ წელს და რომელიც აძლევს თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტს. იქ რაღაც არის ერთი ბიუჯეტი და მაგრამ ყველა სამინისტროს მე რაღაც ავტორიზაცია ჭირდება, რაში ხარჯავენ ფულს, რას ყიდულობენ იქ და ასე შემდეგ. ეს ბიუჯეტი იყო დიდი ვაჭრობის საგანი დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს შორის. ოღონდ არა საქართველოს თემაზე, იქ რაღაცა სხვა პუნქტებზე ჰქონდათ უთანხმოება და ამაზე მოლაპარაკება მიდიოდა ამ რესპუბლიკელებსა და ობამას ადმინისტრაციას შორის. მე როგორც ხვდები, ეს მაკეინის რაღაცა ესეთი ექსტრაორდინარული მეცადინეობის შედეგია, რომ საქართველო იქ წერია, იმიტომ რომ ფაქტია, რომ რაღაცა კომპრომისში გაცვალეს საქართველოს ჩაწერა შიგნით. და რა წერია? რომ დაავალა იმან, თქვა, ну, ზოგადად რო ვთქვა, ამერიკის პარლამენტმა თავდაცვის სამინისტროს 3 თვის განმავლობაში წარმოადგინოს პარლამენტში, ანუ კონგრესში და სენატში გეგმა, როგორ აპირებს საქართველოსთან სამხედრო თანამშრომლობის გაღრმავებას იარაღის მიყიდვის ჩათვლით. ანუ ეს ისე კი არ არის, რომ მოგიწოდებთ და რაღაცა ქენით. ეგ არის პირდაპირი დავალება, რომელიც ახლა თავდაცვის სამინისტრომ, Department of Defense-მა უნდა შეასრულოს. და არ ვიცი, ანუ ჩემთვის მოულოდნელი იყო ნამდვილად ეგ ამბავი. ანუ შეიძლება იმათვის, ვინც ახლა ამერიკის პოლიტიკას ჩვენთან აკეთებს, არა, მაგრამ მე ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ესეთი პირდაპირი მოთხოვნა, რომ ობამას ადმინისტრაციამ საქართველოს იარაღი მიყიდოს, ჯერჯერობით არასდროს არ ყოფილა. მოთხოვნაც კი არა, დავალებაა ფაქტიურად. მოთხოვნა კი, ხო, მაკეინი ბევრს იძახოდა, ბევრჯერ უთქვამს, რომ საქართველოს ჭირდება თავდაცვითი სისტემები და ასე შემდეგ. პირდაპირ წერია იქ. ანუ კი პირდაპირ წერია იარაღის მიყიდვის ჩათვლით. ან თანამშრომლობა შეიძლება ბევრნაირი იყოს, ხო? შეიძლება ბოლოს და ბოლოს სამხედრო თანამშრომლობაში სამხედრო ბაზის გახსნაც ითვლება. ხო, ან თქვათ რაღაცა ბაზის თუ არა, რაღაც მუდმივი კონტინგენტის აკყოფნა, რაღაც ან ტრეინინგი, ანუ პრინციპში საქართველოს ახლა აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ამერიკული ჯარისტვის იყოს სასარგებლო, მაგალითად ეს
საჩხერეს სამთო საწვრთნელი ბაზა არის, სადაც ჩვენი ინსტრუქტორები რეალურად ნატოს ქვეყნების ჯარისკაცებს რაღაცას ასწავლიან, ხო? ეგეც თანამშრომლობაა, მაგრამ მე გარდა ამისა პირდაპირ წერია იარაღის მიყიდვის მოთხოვნაც არის, ანუ რა იარაღზე